პირდა პირ მინდა და საპატრიარქოში ვისულად, მაგრამ მეთქი ქვთან თავს როგორ გადავაბიჯო და ეს ყველაფერი ხდება თბილისში, მაშინ მშენებარე მონასტერი ქონდა. ასეთიდან თქვა ხშირად მიწევდა ჩასვლა თბილისში და მაშინ მეუფე ტელევიზიის მართველი დირექტორი იყო თქვა და მახსოვს მივედი კაბინეტში მასთან დავჯექით აშლილი სახემა და უკვებია ყველაფერ ამასთან, მე უკვე მის მასთან მეუბნება, რომ აი მამო, ხო არ მოგატყვებ, ვიცი ეს ფაქტები, მეც მრავალი ადამიანი ასეთი შეცოხებული ამ და დაბრკოლებული ეკლესიაში ასეთი საშინელი ფაქტები და მე ვკითხებიო, რომ ვერ დღეს ამას აუცილებლად სინოდის ფორმაზე დავაყენებ. მოკლედ სამი წელი წადი მომდა მას ყველაფერს. სამი წლის მანძილზე მე უკვე საუბრობდა მას ეპისკოპოსებთან, მიტროპოლიტებთან და შემიძლია ისინი თითოეული ჩამოუყვება თქვა, რომ ისინი ჩამოდიოდნენ მეუფეს გვერდში, რომელსაც უცხადებდნენ, რომ ის შემართებული და ძლიერი კაცია და რომ ის ჭყონდიდელია და როგორც საუკუნეების წინ ჭყონდიდიდან იყო დაწყებული საქართველოს გაერთიანების აღორძინების და ამ მაშინდელი იმ დროინდელი სიბილწიდანაც განწმენდის განცდა. და ჩვენც ამას ყველა მთელი წრფელი გულით და ქრისტიანული განცდით ასე ვთქვათ შევყურებდით ამ ყველაფერს. და ერთ დღეს მეუფემ, როდესაც ერთ-ერთი შეკრება იყო სამოდელო და ამ ყველაფერ თემაზე დაიწყო საუბარი, მეც ჩემზედაც თქვა, რომ აი მამა ათინოდებს თავისი ვთქვათ ეს ისტორია მოსაყოლე და მეც ალბეთი წამოვდექი, წარმოგიდგენია 50-მდე სასულე რო გირებზივა ასე და მე ამას ყველი ყველაფერს და ეს ხალხი თქვა ზოგმა თავისი რაღაცა ცხეთა თბილისის ეპარქიის რაღაც ეგზობა, ზოგმა გაგონილი, ზოგმა თქვა რაწუხებდა მას მრევლი იმისთვის, რომ თქვა იმ ცხეთა თბილისში მომხდარდა საკანონო ეკლესიის წიაღში მომხდარი დარღვევების და არასწორი და გარყვნილი ქმედებების განცდის გამო მრევლი მოდიოდა და კითხვებს უსვამდნენ და ისინი თვითონ წუხდნენ ამ ყველაფერზე. შემდეგ ეს ყველაფერი როდესაც უკვე კულმინაციასთან მივიდა და ბოლოს სინოდამდე მეუფე პეტრე გააკეთა სამღვდელო კრება ისევ და თქვა ასეთი რამე, რომ მე შევდივარ ამ ბრძოლაში და იცოდეთ, რომ შეიძლება ვნახო გადაყენებული, შეიძლება მომკლანდიდენაც, შეიძლება ყველა ხარესხი ამყარონ, მაგრამ აი გამოისახა ბიჯვარი ასე და თქვა, რომ აი მე ვარ მართალი, თქვენ აგრახა ზოგი ჩემი ნაკურთხი ხართ, ზოგი აქ დამხვდით, ქრისტიანები ხართ, ძმები ხართ, მოწყვრები ხართ და თუკი თქვენ რაიმეს ამ ბრძოლაში ხედავთ ცუც არასწორს, აგერ ახართ მამხილეთ და თქვენ რაფერით რომელიმე თქვა არაიმე ერთადერთი რომელიც მამა ივანე თოდუა წამოდგა ჭონის ტაძრის წინამდგარი და ამბობს, რომ ჩავიდეთ ჩვენ და ვამხილოთო უწმინდესი. და მაშინ მეუფე მოთხრა, რომ ამასო როგორც აჯანყებას ისე შეგიფასებინო შენო და ჩვენ დავდებენ აქეთ ბრალს და მე როგორც ეპისკოპოსიო, მე თუ არ შევიტან ეს სინოდზე და თუ არ დავაყენებ როგორც მე მეკუთვნის ეს, რომ ეპისკოპოს ნებისმიერი საკითხის დაყენება შეუძლია სინოდზე ამაზე მსჯელობის განცდა, ეს თუ არ შევიტანე რანაირი წერილობითაც და რაც არ უნდა მოხდეს, მას არ მიიღებენ, არ განიხილავენ. და თუ რატო არ განიხილავენ, ას მრავალი ფაქტებიც არსებობს ამაზე, თუ რამოდენიმე მღვდელმთავარის სულს იმისთვის, რომ გაგზავნილი წერილი და გაგზავნილი მისგან წარმოთქმული ტკივილი ჯერაც არ არის განხილული ბევრისგან. და მოკლედ ეს მამაო დაჯდა ასეთი და ყველა დაწნარებული და გაჩუნებულია. წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ, რომ მღვდელმთავარი მეუბნება, რომ მე ბრძოლაში შევდივარ და თქვენ მე შეიძლება ვნახოთ პატივაყრილი ღირსება ჩამორთმეული თქვა საეკლესიო იერარქიაში, შეიძლება კიდევაც მომკლა და თქვენ თუ რამეს ამ ბრძოლაში რაიმეს ხედავთ მიუღებელს, მამხილეთ და მითხარით. და წარმოგიდგენიათ თქვენ 50-მა მღვდელმა ვერც ერთმა სიყვარული არ აიღო და როგორ ფიქრობთ ახლა თქვენ მარტვილელებს ეს ხალხი ქრისტეს გზაზე წაგიწვევა? როდესმე ეს ხალხი შეძლებს თქვენ სწორი გზა დაგანახოთ,
დღეს რო ისინი ტელევიზორში გამოდიან და იქ რო საუბრობენ შემრცხვა, კაცობის, კაცობა შემეცოდა, ადამიანის გაჩენა შემეცოდა ქვეყანაზე და მერე მე თქვენ მეცოდებით ყველა თქვენ მეცოდებით, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებსაც ქრისტიანული გზის, ქრისტეს გზაზე შეგმომის ასეთი განცდით არ შეუძლიათ, მართალის სიტყვის დატევნა არ შეუძლიათ, გულში რაც აქვთ, რა ტკივილიც აქვთ, იმას, იმის და გამო რომ ვიღაცა მათზე ერარქიულად მაღლა დგას, იბისი ეშინიათ, ესენი როდესმე შეძლებენ ამ პატარა კაცობას გააღწიონ თავი. და თუ რამე შეცდები, აქავარ ბალდის მონასტერში ვცხოვრობ, მოდით, მითხარით, მამხილეთ, გამაგერინეთ. და ეს ეპისკოპოსი, რომელიც ამბობს, რომ მე მრევლი შეყრიდე და მას ნაციონალური მოძრაობის, თუნდაც ნებისმიერი პარტიის იქ მიუყვანე ღვთის წინაშე გეუბნებით, რომ ცრუობენ, ეს მატყუარა ხალხია და მე ის ადამიანები მივიყვანე იქ, რომლებიც მანამდედაც იყვნენ, წინა მეუფესთან იყვნენ ნამყოფი და იცით, როდესაც მეუფე პეტრე გადააყენეს. და იქ ოთხი ეპისკოპოსი იყო ჩამოსული, ჩემიძლია ჩამოთვალო მეუფე თეოდორე ჭუაძე, მეუფე გერასიმე ზუგდიდისა და ცარიშის, მეუფე ვახტანგი ახოლებიანი რაჭაში ნიკო წმინდის საკათედრო ტაძარში იქ და თვითონ მეუფე გრიგოლი კაცია და თვითონ მეუფე პეტრე იყო წარმომის დროს. და ეს ამ კაცებმა, როდესაც მე იქ დავსვი, კითხვა რომ რატომ არ დაამთავრებიეთ მეუფეს თავისი საქმელი და რატომ არ მიეცით მას თავისი ტკივილის და თავისი განცდის გამოხატვის საშუალება, მათმა მიუთხრეს რომ მამაო, აქ ახალ არავართო ჩამოსულიო მაგისთვისო და ჩვენ აუცილებლად ჩამოვალთო და შევიკრიბებითო და დავჯდებით და ვინ სჯერდებითო. და ამ დროს მე კითხება რომ შენო მამაო გჯერავსო ახალ მაგისიო, რასაც მეუფე პეტრე ამბობსო. და მეუფე პეტრემ შეაჩერა და უნება, მეუფეო, ახლა შენ ცუდი ადრესატი აირჩიო. ეს ამ კაცს ხუთი წუთის წინ ურეკავდა მის მიერ მასთან ნასაუბრები ეს ადამიანი და თხოვდაო რომ გეხვერწებით, არ შეჩერდეთ, მე მოვალ სინოდზე მიმიყვანეთ და მე ყველაფერ ამას მოუყვებიო. ეს კაცი ითხოვდა ტელეფონში ამას და მეუფე თეოდორე ჭუაძე გაჩერდა და თქვა რომ ახლაო ას ამ თემაზე ვერ ვისაუბრებთო, ჩვენო ჩამოვალთ აუცილებლად შევიკრიბებითო და მეუფე უბნება მეუფე პეტრე რომ მარტო არ შეიკრიბოთ, მეც დამიძახეთ, ჩამოვალ და ჩვენ ყველამ ერთად ამ თემებზე ვისაუბროთო. და ოთხი ეპისკოპოსი შევიერდა მეუფე პეტრესო ამ თემაზე იქნებოდა საუბარი, ისინი ჩამოვიდოდნენ და აუცილებლად მეუფე პეტრეს დაესწრებოდა ამ ყველაფერს ღვთის წინაშე გეუბნებით. არ ჩამოსულა, მოვატყუბეს. და როდესაც მე რამოდენიმე ხანი ვითვინე, ველოდე და არ ჩამოვიდე, მე თვითონ მივედი მეუფე გრიგორისთან და უთხარი რომ ჩემი სადღივარი, ჯერ მე გავეცვლე, უთხარი ასე და რა მითხრა არის ეს ადამიანმა, ეპისკოპოსმა მითხრა ასეთ რამე რომ შენზე ასე მეუბნებოდნენ აქაურიო, მღვდლებიო რომ შენ ასეთი ხარო, ისეთი ხარო და რაღაც ასეთი ადამიანის შემჭმელი ხარო. მე უთხარი ვინ გითხრა მეუფე ასეთი რამე ჩემზე, მოიყვანე ეს ადამიანი და ჩვენ ერთად ვისაუბროთ, რომ მასე არ მინდა. აბა მე უთხარი ჯერ ერთი მონაზონი კაცი ხარ, რაც არ უნდა იყოს ეპისკოპოსი, ტექნიკური ხარმეზე იყო და როდესაც მე მივიყავ მისული და ვეუბნები რომ ჩვენ როგორც მონაზონები პირველად ჩვენ უნდა გავსაუბრებოდით ერთმანეთს და მაშინ აღარ დაგჭირდებოდათ ეს ყველაფერი სხვისი მოსმენებიდან ამისა და მეთქი თქვენ რატო უსმენთ ისეთ ადამიანს რომელსაც პირადად არ შეუძლია სიტყვის თქმა და კაცური განცდით საუბარი. მეთქი მე ვარ მამა ათინოდები რო გამიცნოთ, მეთქი და მე რასაც გეტყვით, იცოდეთ რომ თუ ის ადამიანი არ არის ჩემ გვერდში, რომელზედაც მე ვილაპარაკებ, იცოდეთ რომ ჯერ მასთან მაქები ნათქვამი და ან და მსათავა იმისთვის რომ როდესაც ის კაცი იქნება მასთანაც იგივე სიტყვები გავიმეორო და იგივე ასოს არ ამოვაკლებ ჩემი ნათქვამი ნათქვა. კარგიო, მომძონს ბაბი. მაგრამ მასე ვერ ვიზამ იმ ხალხსო ვერ დაგალაპარაკებო შენ. მოთხარი აწიეცოდე რომ მე რასაც გეტყვით, იცოდე რომ ეს ბოლომდე დარჩება ყველასთან ისე როგორც ჩემი გირიდან გამოდის თქვენი. და შემდეგ ვისაუბრეთ და შემდეგ გითხარი რომ მე ეს გულის ტკივილი მაქვს და რაც მოგიყვებით და ყველაფერი მომღერე მას. და მე უნდა ასეთ რამეს გაჩერდი მომო. ეს მალე დამთავრდება. რას ამბობთ მოთხარი თქვენ მომღერე?
ეს კაცი რომ მოკვდება, მე რე ვილაპარაკო თქვა. Ну თქარი შენ თქვენ როდე ამას ვამბობთ, იცოდეთ რომ შეიძლება ეს იქ რუსეთში იქ რო იქაურ ადამიანებმა იციან ასე მეთქი რომ მკვდარზე რაღაცა იმას ილაპარაკებენ, მაგრამ ну თქარი მე ჩემმა ქვეყანამდე ჩემმა ერმა ასე მასწავლა რომ გარდაცვლილზე ან კანკს ამობენ არა არაფერს თქვა. გამიღიმ ასე და მოვიდა. მეც ვიყავი საპატრიარქოშიო და იც არავის არაფერი არ უქმნია ჩემთვის. წნევამ კი ღამ დამარხა კაცისგან ეს რომ მისმინე. მერე გავბრაზდი, მართალი გითხრათ გავბრაზდი როგორც კაცზე, როგორც პიროვნებაზე და ცოტა ხანი ისე მიღიმის და მეუბნება, იციო ერთმა რა მითხრაო. რას გავხარ შეიხედე სარგეში ნინ რას გიზამდა. ღვთის წინაშე ვამბობ თუ სიტყვას ვამადმეტებდე, ჯოჯოხეთი იყოს ჩემი სამყოფე. და მაშინ მივხვდი ერთ რამეს, რომ მე ვთქვი დიდება შენ და ღმერთო, რას საცოდავ დღეში ვარ, იმიტომ რომ ეს ხალხი ალბათ ამ დონის არის იქ მოკრებილი, რომ ესე ასეთი აზროვნების ადამიანები შეიძლება მეთქი. და მე რე ვეუბნები, რომ უფრო მე თქვენ ასეც ვერ მიგიღებ, ასეთი დონისაც მე თქვენ როგორც ეპისკოპოს ვერ მიგიღებ. რას გვია ეს, რა კაცური აზროვნება, რა ადამიანური გაზროვნება, რომ ვთქვათ ეს, რომ თქვენ სადაცა ვიყავით და გიხარიათ ის, რომ ვინმე არაფერი არ გიქნათ, თქვა, მაგრამ კარგი მთქმელი ყოლია თქვენ, მე ვთქარი, ვინც მაგი გითხრათ, რომ არაფერი, ვინ რას გიზამდა საგეში ჩემი ხედე, თქვა. და ეს საუბარი მე ასე დავამთავრეთ ჩვენ და მე რო წამოვედი, მე კიდე ცოტა ხანში მივედი, იმიტომ რომ მეორე წერილი და მეორე გამოქვეყნება იყო იმისა, რომ გელაშვილი გიორგი, რომელიც ტელევიზიით გამოვიდა და თქვა, რომ მეც და მე მართა, ეს მე მეორედ მივედი უკეს და ვეუბნები, რომ მე ვერ შევძლებ ამას, ვერ ვილოცებ ამ ადამიანს, ვერ მოვიხსენიებ, არ შემიძლია ეს, რომ ამ რეგალიებში და ამ უწმინდესი და უნეტარესი და დიდი მეუფე და მამაიჩვენი ილია, რომელსაც ადამიანები გდებენ ბრალს, გამოიძიეთ მეთქი ეს, არ შემიძლია ასე ლოცვა. მე ვერ ვილოცებ ასე, რომ ტრაპეზის წინ ვიდგე, ქრისტეს მოუხმობდე და ვეხვერწებოდი ამ განცდას ყველაფრის და ამ დროს ეს რეგალიები მქონდეს ჩემს გულში და ჩემს ტკივილში მქონდეს, რომ ვიღაცა ამ ბრალდებისა და ამ საშინელი განცდის ქვეშ არის და არავის არ უნდა ამაზე პასუხი აგოს და არავის არ უნდა ამას გამოძიება. მე მეგეკითხებით, არა როგორც თქვათ, როგორც ადამიან, თქვენ რა ადამიანები რას იზამთ ჩემადმილეს, თქვენ როგორ მოიქცევით, გაჩუნდებოდი? და მე ვფიქრობ, უმეტესი ნაწილი თქვენ ხო ქართველები ხართ, კავკასიელები ხარ, ქრისტიანები ხარ, უპირველეს ყოვლისა და მონათლულები ხარ და მე მგონი არ გაჩერდებოდი და არც მე არ ჩერდები და მეც ვამბობ, რომ გამოძიებული ყოფილიყო ეს ყველაფერი და რატო იყო ასე ეს გამოუძიებელი ეს ყველაფერი. და მან მითხრა, რომ დაწერეო მოხსენი რითი ბარათი და შენო წირვასო ვერ ჩაატარებო კანონიკურად. მეთქი მე მირჩევნია არ ჩავატარო წირვა, იმიტომ რომ წირვას ვატარებდე და ჩემს გულში, ჩემს განცდაში, ჩემს ტკივილში ეს იყოს, მაშინ მე უნამუსო ტყუილი და მატყუარა კაცი ვიქნები, თქვა. და მე მაინტერესებს ეს სამღვდელოება დღეს ჭყონდიდის ეპარქიაში ვარ და დღეს რო იძახიან არ გუჯერავსო, ჩვენ რა სამარჩიერო ბიურო გვაქვს თუ ეკლესია სადაც ყოველი სული უნდა იქნეს გამოძიებული და ისე უნდა მიენდოთ მათ. თქვენ რაფერ ფიქრობთ? მარტვილელებო, მარტვილელებო, რომლებიც ამ უძველესი კათედრის შვილები ხართ, თქვენ რაფერ ფიქრობთ? თქვენ რა აზრის ახართ? და თუ კი რაიმე გეკნებათ, სასაუბრო ბალდის მონასტერში ვარ, მობრძანდით და კიდე იქ უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ. შემდეგ ეს ჩემი მოხსენიებითი ბარათი ასე მითხრა, ამას ახლა წევიდა მეო და უფროსებს მიუტანო იქო, წაიღო ეს ბარათი და ფურცელით ჩამომიტანა. არა თვითონაც არ მოსულა, არ იკადრა ები, არც მრევლთან მისულა და არ გაუფრთხილები ეს ადამიანები, რომ ჩვენ ასეთი და ასეთი განსაცდები გვაქვს და აქ მამა ათინოდენს შეუჩერდა მღვდლობა და აქ სხვა ვინმე წირავს. და თქვენ იცით, რომ ბალდის მონასტერს ახლა ბევრს ვერ ვიტყვი, მაგრამ რაც აყავს მრევლი
ეს ადამიანები შეწუხდნენ და ეს ადამიანები დღემდე ამ გაჭირვებულ წელიწად ნახევარია თითქმის რომ ამ საშინელებას განიცდიდნენ. შემდეგ, როდესაც ეს ადამიანები მე ასე მესაუბრებოდნენ და ითხოვდნენ ამ ყველაფერს, რომ უნები რომ მე ამ კაცს ვერ გავაგები, ვერაფერი, მივედი, ასე უთხარი, ასე ვილაპარაკე და ყველაფერი მოუღებ, რასაც თქვენ გეუნებით ამ ბანდის მონასტრის მრევლს. და როდესაც ჩვენ შეკრებები ვიყავით ყველა ერთად უთხარი ამათ ყველათ რომ აი ჩემი ხო ხო გესმით. თქვენ მიდით ბატონო და დაელაპარაკეთ მას და ნახავთ იქ რაც დაგხვდება თქვა. მივიდნენ, დაელაპარაკენ და თითეული მათგანს. თქვენ შეგიძლიათ მარტვილელები ხო ხართ, კითხეთ ამ ადამიანებს თვითონ რა ქნა ამ კაცმა და რა ესაუბრა და რა დასკვნით წამოვიდნენ იქიდან ეს ვინც იყო მისული. და ზუსტად იგივე ხალხი მივიყვანენ, მე ვთხოვე მათ, რომ მივსულიყავით ამ კრებაზე, როდესაც ეს ახალმა ეპისკოპოსმა გამოაცხადა, იმიტომ რომ ერთი კვირაზე მეტი იყო აქ ჩამოსულია და არც უკითხია ბანდის მონასტერში რა ხდება. და პირდაპირ კრებაზე დავიზახ. და მეც, მამა დანიელმაც და მამაოვებმა ასეთმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ, ვინც ადამიანები ჩვენთან მოდიან და ეს კითხვები და ეს ტკივილი აქვთ, ერთად მივსულიყავით და კრება რო ჩატარდებოდა და დამთავრდებოდა ეს ყოველივე, შემდეგ ამ მრევლისთვის რაც კითხვები ჰქონდათ, გამოსულიყო ეპისკოპოსი და ესაუბრა მათთან. რა იყო მასში ცუდი? გამაგებინე, აი რა უნდა ყოფილიყო მასში ცუდი? მივედით იქ. შევედით, ჩვენ 2 საათი ვიჯექით იმ დარბაზში, მაგრამ არავის ხმა არ გაუღია კარგად. ხვასე იყო. თუ არა და ნახეთ იქ ჩანაწერებია თუ რაც არის ყველაფერი. და ისე შევედით ამ კრებაზე, თურმე ეს ჩვენს ზურგს უკან იწერება. და ჩვენ არც ერთმა მოდელმა არ ვიცოდი, მაგრამ კარგია, ძალიან კარგია რო ჩაიწერეს. მაგრამ სრულ ვერსიას ვითხო. სრული ვერსია გამოაქვეყნონ, არა ის რო ვითომ ის მეუფე რო გვაწნარებს იქ და ისე გამოდის რო იქ მე და мама დანიელს გვაწნარებენ. ტყუილია ეს. უფრო მეტად ჩვენს უკან რეპლიკებს რო ისვრია ის კაცები, რომლებიც მანამდე მეუფე პეტრეს წინაშე იჯდნენ და ხმა არ გაუღიათ და არ უთქვიათ არაფერი. და ასეთი მოძღვრები გვყავს ჩვენ, რომლებმაც უთხრეს, რომ მე ამ ბრძოლაში შევდივარ და თურიამე ცუდს ხედავთ და თურამე არასწორია, მითხარით. არ თქვეს არც ერთმა. თქვენ რაფერ ფიქრობთ თქვენ, ვინმე გეთ სიმართლეს, როდეს შეძლებენ ეს კაცები მაგას დაფიქრდით, კარგად დაფიქრდით. ვის უნდა გაყვეთ თქვენ და სად მიყვებით ამ ადამიანებს? და როდესაც ჩვენ შიგნით შევედით და დაიწყო კრება, 2 საათი იყო ეს ყველაფერი. დანარჩენი რაც მოხდა, ეს მოხდა იმ უნამუსობობის გამო, რაც შიგნი ჩოჩქოლის გამო იყო და ჩვენს რა თქმა უნდა არ უარყოფ ამას, ხმამაღლა და ემოციურად საუბრობდით. და მაგრამ იმ ფანჯარასთან რაც მოხდა, უფრო ის უფრო ისმოდა ადამიანებისთვის და მათ ეგონათ რომ უკვე ჩვენ ჩხუბობდით. რასაც მოყავ შემდეგ, შემოსულიყვნენ ეს ჟურნალისტები და ის ხალხი. რა მოხდებოდა? ყველაზე დიდი ნახევარი საათი გაჩერებულიყო, თქვა კრება. და მინახავდნენ, ხო? გადაგვიღებდნენ იქინა. ისედაც იღებოდნენ, გადაღებული ყოფილა, თურმე ეს ჩვენი ჩანაწერები. რა მნიშვნელია, გა ჟურნალისტი გადაგიღებს თუ საპატრიარქოდან გამოგზავნილი ჩუმად მოპარული ჩანაწერი. შემოსულიყვნენ, დაენახათ, ჩვენს გავაჩერებდით, მეტყოდით, დანოცვილებო, არაფერი სანერვიულო არ არის, ყველაფერი მშვიდათა. რა მოხდებოდა, გამაგებინე? მაგრამ ეს ისეთ წამებში მოხდა, ყველაფერი ვერც მე ვიაზრეთ, ეგ თუ არა რაღაცას გავაჩერებდით თუ რაღაცას ვიზამდით ამ ყველაფერს. და შემდეგ, როდესაც დანარჩენი კიდე იცი, როდესაც ეს ხალხი გადაცვივდა, მე როგორც უპირატესთან მივედი და მეუნები, მეუფე გადაცვენილია ხალხი, იმიტომ რომ დაველოდე უპირატესი რას იზამდა, როდესაც ნახე უპირატესი სადაც არედა ადეკვატურად იყო, მაშინ დავტოვე ის და გამოვიქესინე. რამე თუ სახარებაში წერია, ყოველი სული გამოცადეთ და ისე მიენდეთ მათობა. როდესაც ეს გამოცდა ვერ ჩააბარა მეუფე და ცოლ ქრისტიანობა აჩვენა, მე მას განვეშორე და გამოვიქეცე ადამიანებთან. რა მოხდებოდა იმ ადამიანებთან ჩამოსულიყო ისიც და იქ ეგალობა, ეთქვა შვილებო რა დაგემართათ ეგ? რა მოგივიდათ ეგ? რა დაგემართა ეს ყველას ერთად და იქ ეგალობა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელო იმ ადამიანების ნუგეში ეცა და იქ რაცა თავზე მაინც გადაესვა ხელი და მამაშვილურად მოფერებოდა. რა მოხდებოდა ეს? და როცა ეს არ მოხდა და როცა ეს დავინახეთ ჩვენ, მე პირადად ჩავთვალე, რომ ესა ცრუ ქრისტიანობა, ეს არ არის მართლმადიდებლობა და მეც რა თქმა უნდა ემოციურად მოუწოდებდი, რომ ეს იყო გადასაგდები ადამიანი იმ კათედრიდან.
ასე რომ დანარჩენი რაც მოხდა და შემდეგ როცა გამოვიდნენ ისინი და კიდე უსირცხვილოდ ისაუბრა ამ კაცმა, მაშინ ჩვენ გადაუდექით და მას ცრუ ეპისკოპოსი დავარქვით და უთხარით, რომ ის არ იყო ამ კათედრაზე გასაჩერებელი. ახლა მეკითხები თქვენ მარტვილებს, თქვენ ხო ამ კუთხის შვილები აქ იცით ყველაფერი. თუ თქვენ მართლა ასეთვლით, რომ მე პარტიული ნიშნით ვანცხოვებ ადამიანებს, თითოეულმა თქვენთაგან, თითოეულმა მარტვილმა ჩახედოს თავის სულს, თავის განცდას, დაფიქრდეს კარგად, და თუ კი ისინი მართლაც თავის გულში მოძებნენ ამას, რომ მე ბრალი დამდო ამ განცდაში, გელოდებით თითოეულს, მოდით მონასტერში და იქ მომთხოვეთ პასუხი. თუ არა და მაშინ ყველა იმ ადამიანი, რომელიც დღეს ამას ამბობს, რომ მე პარტიული ნიშნით მივიყვანე იქ ადამიანები, ის არის არაქრისტიანი, ცრუ და სიცრუის მამა არის ეშმაკი და იცოდეთ, რომ ეშმაკს ნუ დაემორჩილებთ, განთავისუფლეთ აქედან და გისურვებთ, რომ ღმერთმა გონება გაგინათროთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გვიშველოს ყველას და ამ განსაცდელიდან სიმართლით გამოგვიყვანოს და სიმართლის გზაზე გვატაროს. თუ მე დასასჯელი ვარ, არავის არ ვემალები, აქა ვარ, აქ ვცხოვრობ და არავის უკან ამოფარებული არა ვარ და მე გეუბნებით, რომ მე რომ მეუფე პეტრეს მიმართებაში ერთხელ მაინც მოეყვები ამ კაცს ჩემთვის, რამეთუ ის კაცს მყავს მე ნანახი დიდთან, პატარასთან, მაღალთან, დაბალთან და ისეთთან, დღეს რო ყვირიან, გამარჯობა ძვარაო იმგენთან ნათქვამი და ტელევიზორში რო უყურებენ მარტო იმათანაც ამყავს მე უფრო ნანახი და მე მინახავს ეს კაცი როგორ საუბრობ და რა შემართება ჰქონდა, რა აზროვნება აქვს და როგორი ქართველია და მე ვამბობ, რომ ის ჩემი მოძღვარია და მე მას მიყვები გოლგოთის გზაზე. დიდება ღმერთს ყველაფრისთვის. გისურვებთ. ღვთისწყალობას ღმერთმა დაგლოცოთ, გაგორთხოთ და გაგახაროთ და ღმერთმა სიმართლე გამოაჩინოს. შემინდეთ, რომ თუ რამე ვერ ვქენი კარგი მიბრო, მეც მინდა კარგი ვიყო, მაგრამ ვერ ვქენი, მეც ხო ადამიანი ვარ. მეტი ვერ ვისწავლი, ვერ გამივირჩევი ახლა დიდი კანონმდებლობებით და დიდი მწიგნობრობით, მაგრამ რაცა ვარ, აქა ვარ, თქვენს წინაშე ვარ ამ ეპარქიაში ვიცხოვრე 14 წელიწადი და თუ კი ვინმე იტყვით, რომ როდესმე ვინმესთვის ერთხელ მაინც სიტყვა არასწორად მიტყვია და მომიტყუებია, აქა ვარ და აქედან გამაგდეთ, რავიც დამსაჯეთ და რაც გინდა ისქენით, აგერ ამაქ ხელები აწეულოთ. თუ არა და მაშინ ტყუილს ნუ იტყვით, მარტვილელები დარჩით. მარტვილობა ეს მოწამეობა არ, სიმართლისთვის თავდადება არ. და რასაც გისურვებთ, რომ ეს განცდა ბოლომდე მიგეტანოთ ღვთისსადიდებლად და ქრისტეს სიყვარულით. მშვიდობი დავით.